საათში გაკეთებული განაცხადი. ანუ პროფესიული ერთი მიზიდვა იყო და რვა გააკეთა, მეტი ვერ შეიძლება. გეტყვი, ჩვენი იყო 80 დაახლოებით და პიროვნებები ამ ეტაპზე არ განიხილება სხვადასხვა და შესაძლოა კონკრეტული დოკუმენტაციაში გვქონდა ჩვენ თვითონ სააგენტოს ხარვეზი. აი დაუშვათ ფიზიკური მომზადების დროს უნდა დასწრებულიყო ფიზკულტურის მასწავლებელი ან მცოდნე ამ საქმის და პირველად დახმარების დროს თავის შესაბამისი სპეციალისტი. ამას დაემატა ისიც, რომ ფაქტიურად ქუჩიდან შემოსული კონკურსანტებმაც და ნაწილმა ადგილობრივმა მაშველებმა, რომლებიც ეხლა მოქმედები არიან, ვერ დააკმაყოფილეს კონკურსის პირობები. ბატონი მამუკა თურმანიძე ასრულებს სააგენტოს ხელმძღვანელის უფლებამოსილებას მთავრობის გადაწყვეტილების საფუძველზე, სანამ დაინიშნება ახალი უფროსი. ამ ეტაპზე კანდიდატები კონკრეტულ თანამდებობაზე სააგენტოს ხელმძღვანელის პოსტზე არ განიხილება, მოვალეობას ჩვეულებრივ ასრულებს მოადგილე მამუკა თურმანიძე.